Ევროპის ოქროს პაიკი ეს საჭადრაკო დაჯილდოების ცერემონია, რომელიც 30 ნოემბერს მონაკოში გაიმართება. ღონისძიებაზე ევროპის საჭადრაკო სამყაროს საუკეთესო წარმომადგენლები მოიყრიან თავს. დაჯილდოება ტრადიციული გახდება და ყოველი წლის ნოემბრის ბოლო შაბათს გაიმართება. Европис Окрос Пайкис დაჯილდოების ცერემონიის დაფუძნების იდეა ევროპის საჭადრაკო კავშირის ქართულ პრეზიდენტს ზურაბ აზმაიფარაშვილსა და მის გუნდს ეკუთვნის. მონტე-კარლოში დაჯილდოების პირველი წელი ჭადრაკის ევროპელ ლეგენდებს მიეძღვნება. ეს იქნება ერთგვარი საპატიო დაჯილდოების ცერემონია 12 სპეციალური ნომინაციით. მონაკო არის ადგილი, სადაც თვითონ საჭადრაკო ტრადიცია იყო საკმაოდ დიდი და ეს საჭადრაკო ტრადიცია გარკვეულწილად დაკავშირებული იყო საქართველოსთან. ჭადრაკის თამაში იმდენად არის დაკავშირებული სამეფო თამაში რო ეს ყველაფერი ერთობლიობაში გამოვიყენოთ და ზუსტად შევქნათ მონაკოში ის პრეცედენტი, რომელიც დაუშვათ შეიქმნა სხვადასხვა მიმართულებაში, მათ შორის კინოში ოსკარი, რატომაც არა ჭადრაკში ოქროს პაიკი. პირველ წელს ევროპის საჭადრაკო კავშირის სპეციალურ ჯილდოს გადასცემს მონაკოს პრინც ალბერტ მეორეს, მისი მშობლების ჭადრაკისადმი დიდი სიყვარულის გამო. ღონისძიების ფარგლებში ასევე დაგეგმილია ლეგენდარული გარი კასპაროვის ერთდროული თამაშის სეანსი 6-12 წლის ბავშვებთან. სასიხარულოა ის, რომ მასპინძლის როლს მონაკო ასრულებს. განსაკუთრებით აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ სპორტის ამ სახეობის ლეგენდებიც აქ იქნებიან. მოხარული ვართ, რომ ვიხილავთ პოლგარს, კასპაროს, ნონა გაფრინდაშვილს და ევროპის საჭადრაკო კავშირის პრეზიდენტ ზურაბ აზმაიფარაშვილს. პირველი დაჯილდოების ცერემონიალის რეჟისორი ბასა ფოცხეშვილია. ცერემონია მონტე-კარლოს ცენტრში, ისტორიული სასტუმროს ჰოტელ დე პარიზის დარბაზში, ემპაია რუმში გაიმართება. ქართველი რეჟისორი ღონისძიების დეტალებზე უკვე აქტიურად მუშაობს. იქნება ეს უფრო გადაწყვეტილი მაღალ მხატვრულ ისე დახვეწილ სტილისტიკაში, რაც შეეფერება ზოგადად ჭადრაკს და ზოგადად აი ამ ადგილს. მე ვარ ბედნიერი, რომ ვიქნები ევროპის საჭადრაკო ისტორიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენის პირველი ოქროს პაიკის დაჯილდოების საზეიმო ცერემონიის რეჟისორი. ევროპის ოქროს პაიკის ბრილიანტისა და ასევე ევროპის საჭადრაკო კავშირის გენერალური სპონსორი ქართული ინდუსტრიული კომპანია აი გრუპია. ერთობლივი მუშაობით მონტე-კარლოში საუკუნის წინანდელი ცნობილი ქართველი მოჭადრაკისა და მეცენატის ანდრია დადიანის მიერ დაწყებული საქმე გრძელდება, რომელიც ჭადრაკის პოპულარიზაციას გულისხმობს. ანდრია დადიანი 1903-1904 წლებში მონტე-კარლოს საერთაშორისო ტურნირების პრეზიდენტი იყო. ჩვენი მიზანია მხარი დაუჭიროთ ყველა ისეთ პროექტს, რომელსაც საქართველოს და ქართველი ხალხის სახელი გააქვს ქვეყნის გარეთ. მნიშვნელოვანია ჩვენი ისტორია, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია რას ვაკეთებთ დღეს ჩვენ. ჩვენ გვყავს ძალიან ბევრი გამოჩენილი მუსიკოსი, დიზაინერი, სპორტსმენი. სწორედ ქვეყნის წარმოჩენას ემსახურება აი გრუპის ჩართულობა ამ პროექტში. ევროპის ოქროს პაიკი სამომავლოდ უკვე შეცვლილი ნომინაციებით მონტე-კარლოში ყოველი წლის ნოემბრის ბოლო შაბათს გაიმართება.